როგორც ყველა სწორი საინფორმაციო გამოშვება, დღეს მეც ამ ინდით ვამთავრებ. უნდა გაგახაროთ. უკვე ვიცით როგორ შევაჩეროთ კლიმატის ცვლილება. თქვენ თუ იცით როგორ დავამარცხოთ გლობალური დათბობა? პინგვინის კორეთი. პინგვინის. დადგინდა რომ პინგვინების კინტლი ანელებს კლიმატის დათბობას. ხო, პინგვინების განავალი და მისი გავლენა ახლა მეცნიერებმა შეისწავლეს. ძალიან სერიოზულმა მეცნიერებმა. ჰელსინკის ატმოსფერული მოვლენების ინსტიტუტიდან. მათი დასკვნით ამ ფრინველის კინტლი ჰაერში გამოყოფს ნაწილაკებს, რომელიც ღრუბლიანობას იწვევს. პინგვინები თურმე თავიანთი დიეტის თავისებურებების გამო ამონიუმით მდიდარ განავალს აწარმოებენ. ამონიუმი რეაქციაში შედის ზღვის გაზებთან, წარმოიქმნება ღრუბელი, რომელიც ირეკლავს მზის სხივებს და ისინი ჩვენამდე აღარ აღწევენ. გლობალური დათბობაც მარცხდება. ახლა ხვდებით რა არის ჭორვილას თავზე მოჭარბებული ღრუბლიანობის მიზეზი? ბატონმა ბორისმა ეს ყველაფერი მეცნიერებამდე ადრე იცოდა და პინგვინების მოშენებით წინასწარ იზრუნა პლანეტის კლიმატზე. ხო და გაიჭინთეთ პინგვინებო, გაიჭინთეთ და გადაარჩინეთ პლანეტა თქვენ გენაცვალოთ თქვენი ბიძინაში იქ სასკორეში. რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. კი არ პოვნი მაშინ გადაცემა და.